მე მინდა უთხრა ახალგაზრდებს, ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ დაემკვიდროს საკუთარი თავი. Თავი აქვს ჯეროდეს იმის, რომ შეგვიძლია გავაკეთოთ ძალიან ბევრი რამ, დავისახოთ მიზანი და რაც შეიძლება ბევრი რამ გავაკეთოთ იმისთვის, რომ ახლოს მივიდეთ მასთან. იმდენჯერ უნდა წარმოადგენთ ფეხზე ღირსეულად, რამდენჯერაც დავეცემით და იმედგაცრუებას არ უნდა მივცეთ ჩვენი გეზის არავის საშუალება. Არასოდეს არ უნდა შევწყვეტოთ მუშაობა საკუთარ თავზე, რადგან ცხოვრებაში ოდესმე აღმოჩნდებით საჭირო დროს, საჭირო ადგილას და შეიძლება ვერ გამოვიყენოთ შანსი ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიყავით ამისთვის მზად. Მინდა მიულოცო ყველას დამდეგი ახალი წელი და ვისურვო, რომ შემდეგი წელი ყოფილიყოს მეტი მოტივაციის, ბევრი წარმატების და მიზნების მიღწევის მომკანი.